Samo zato što će pomokala ti vam šiju. Ona. Ver davetçiret sahili sultanı. Armat geneli ver abi. Ay patçora didi. Ori ve sıra zali yak tutra. Ძებული, ა პრინციპში ოპოზიციამ უკვე კარები და ასე ვთქვათ, საგნებიც კი გაშალა ქალაქის მასშტაბით. როგორ ფიქრობთ თქვენ, სადამდე შეიძლება ეს პროცესები მივიდეს? Არ უცხო ხო მე ოპოზიციის მაგივრად ცხადია ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ ჩემი სურვილი და ჩემი მოსაზრება გახლავთ ის, რომ აუცილებლად პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა შეძლოთ, რომ გამოვნახოთ ერთმანეთთან საერთო ენა. ხელისუფლების მხრიდან არის შეთავაზება მრავალმხრივი, მრავალპლანიანი დიალოგის სხვადასხვა საკითხებზე, იცით, პოლიტიკურ რეფორმაზე, საარჩევნო კოდექსზე, ქვეყნის შიდა ვითარებაზე, მერის პირდაპირ არჩევნებზე. Ჩვენ ასევე ველოდებით, თუ აქვთ კონკრეტული მოსაზრებები ოპოზიციის წარმომადგენლებს, შეივსოს ეს ნუსხა იმ საკითხთან, რომელზე საუბარსაც ვაპირებ და მზადავარ დიალოგის დასაწყებად. ხოლო ულტიმატუმები და რადიკალური განცხადებები და მოთხოვნები მასთან დაკავშირებით და არადეკვატური, მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტი უნდა გადადგეს, ცხადია, ამ დიალოგის პროცესის წინ უნდა დაივიწყოთ. ბატონო გზარ, ამ სიტუაციაში არ გეჩვენებათ, რომ უბრალოდ ოპოზიცია ასრულებს ერთგვარ შუამავლის როლს საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის და ამ შემთხვევაში ალბათ უპრიანი იქნებოდა თვითონ ხელისუფლება საზოგადოებას დალაპარაკებოდა. რა ფორმით ამას არ აქვს ალბათ მნიშვნელობა. იცით რა, ოპოზიცია როგორც წესი უნდა ასრულებდეს სწორედაც ამ როლს. მე ველოდები, რომ აუცილებლად ამ ოპოზიციურ პარტიებში, იმ 13 პარტიაში გამოჩნდებიან ისეთი პოლიტიკური პარტიები, რომლებიც საღად შეაფასებენ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესს. დაანებები კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ ილუზორულ მოთხოვნებს თავს, როგორიც არის პრეზიდენტის გადადგომა და დავცხდები და როგორც ცივილიზებულ ქვეყნების შვილებს შეხვერით, ისე დავიწყებთ საუბარს სხვადასხვა პრობლემატიკაზე და სხვადასხვა საკითხების გადაჭრაზე. ამ შემთხვევაში მე მგონია, რომ ეს დიალოგი იქნება ძალიან წარმატებული და შედეგის მომტანი. რატომ ფიქრობს ხელისუფლება, რომ ტრაგედია იქნება, თუნდაც გადადგეს პრეზიდენტი, როდესაც ამას ითხოვს ძალიან ბევრი ადამიანი? იცით რა არის, ადამიანთა გარკვეული რაოდენობას აქვს თავისი მოსაზრებები ამ პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით, თავისი მოთხოვნები. აგრეთვე დამერწმუნე თქვენც, რომ ძალიან დიდია რაოდენობა იმ ადამიანებისა, რომელსაც აქვს სრულიად განსხვავებული მოსაზრებები. ჩვენ არ უნდა დავამკვიდროთ საქართველოში პრაქტიკა, რომ ნებისმიერ დროს 20,000, 30,000, 40,000 თუ 50,000 ადამიანს შეეძლოს გამოსვლა და მთელი ქვეყნის სისტემის შეცვლა. ეს არ არის სწორი პრაქტიკა. ამისათვის კაცობრიობამ მოიგონა არჩევნები. ყველა დემოკრატიული ქვეყანა მისდევს არჩევნებიდან არჩევნებამდე პროტესტსაც და აზრის გამოხატვასაც, მიტინგების გზით, მანიფესტაციების გზით, სხვა რამ საშუალებებით, თუ პროკავშირების შექმნით, თუ ნებისმიერი საშუალებით, მაგრამ დაფიქსირება ვინ უხელმძღვანელებს ქვეყანას მომდევნო მონაკვეთის განმავლობაში, რაღაც პერიოდის განმავლობაში, ხდება მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებზე. მე, როგორც ამ ქვეყნის ერთი მოქალაქე, მოსურნე ვარ, რომ ჩემი ქვეყანა იყოს იმ ქვეყნების რიგში, სადაც აი ასე მიემართება პოლიტიკური პროცესები, და არა იმ ქვეყანთა რიგში, სადაც მძლავრობს იარაღი, ჩხუბი, მუშტი სიტყვაზე და დიალოგზე. რა რაოდენობის ხალხი უნდა გამოვიდეს ქუჩაში, რომ დაუშვათ ხელისუფლება მიიღოს გადაწყვეტილება?
მე არ ვითვლი ადამიანთა რაოდენობას ქუჩაში გამოსულს, ამდენი უნდა გამოვიდეს თუ იმდენი უნდა გამოვიდეს. მთავარია მიაქციო ყურადღება იმას, რა პოზიციას გამოთქვამენ ეს ადამიანები. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ამას მეკითხებით, გიდასტურებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ხალხი, ხალხის ის რაოდენობა, რომელიც თბილისის ქუჩებში გამოვიდა, ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს, რა არის მათი პრობლემების სათავე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ მათი ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერების ილუზორულ მოთხოვნებს და ულტიმატუმებს ნამდვილად ხელისუფლება ვერ აყვება. ფიქრობთ, რომ პოლიტიკური კრიზისია ქვეყანაში? Არა, მე არ ფიქრობ, რომ პოლიტიკური კრიზისია. ხლა ეს პოლიტიკური კრიზისი აქვს თავისი განმარტება და ფიქრობ, ხლა ჩვენი ინტერვიუის ადგილი არ არის. მე ფიქრობ, რომ პრობლემები ძალიან ბევრი აქვს ქვეყანაში. საერთოდ არც ერთ ქვეყანა არ მეგულება, სადაც ყველა კმაყოფილი იყოს ხელისუფლების მოქმედებით. პრობლემები არის ქვეყანაში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც იცით, რომ შანშან საშინელი თავდასხმის მსხვერპლი გახდა საქართველო, რუსეთ-საქართველოს ომის სახით. ამიტომ ამას თვალს არავინ არ არიდებს ამ პრობლემებზე. დიალოგი სწორედ იმიტომ გვინდა, მათ შორის ოპოზიციურ პარტიებთანაც, რომ მოვძებნოთ საუკეთესო ოპტიმალური გზები ამ პროცესიდან უვნებლად გამოსვლის. ფიქრობთ, რომ ოპოზიცია დაჯდება თქვენთან იმ შეთავაზებებზე სალაპარაკოდ, რაც ხელისუფლებამ შესთავაზა ოპოზიციას? იცით, 9 აპრილი დასახული იყო რაღაცა სტიქიად, რევოლუციად, რომელსაც უნდა მოესპო ყველა და ყველაფერი, უნდა თბილისი გადაქცეულიყო მკვდარ ქალაქად. ეს ასე არ მოხდა საბედნიეროდ ყველა ჩვენთაგანისათვის და მე ვფიქრობ, ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ამგვარ მოსაზრებებს აყენებდნენ, გაცილებით უფრო დაღვინებულები იქნებიან უკვე დღეისათვის და ნუ ვიღაცა თუ დარჩება, ის იქნება ნამდვილი მარგინალი, რომელიც მოითხოვს, რომ თბილისში მაინც და მაინც იყოს მკვდარი ქალაქი და ჩაბნელებული და ნავთის ბიდონებით ხელში მოსიარულე ხალხის ქალაქი, მაგრამ იმ პოლიტიკურ პარტიებს შორის აუცილებლად აღმოჩნდებიან ისეთი პარტიებიც და ისეთი ლიდერებიც, რომლებიც აირჩევენ ცივილიზებული დიალოგის გზას. მადლობთ. თქვენ დიდი. არა, არ ფიქრობ ასე. მე უბრალოდ ფიქრობ იმას, რომ გარკვეულ საკითხებზე შეიძლება შეხედულება ქონდეს პრეზიდენტს ისეთივე, როგორც მუსიკში იყო და გარკვეულ საკითხებზე ქონდეს ისეთ შეხედულება, რომელიც დღეს აღნიშნა. გაბედნეკა, რატო თვლის ხელისუფლება, რომ თუნდაც საუბრის დაწყება, ამას არ აქვს მნიშვნელობა შემდეგ გადადგება თუ არ გადადგება, თუნდაც საუბრის დონეზე მაინც დაჯდეს ოპოზიციასთან, დღეს რასაც ითხოვს, ასე ვთქვათ, საზოგადოება, ქუჩაში გამოსული საზოგადოება და დაიწყოს საუბარი და იმ დიალოგის პროცესში აღმოჩნდება უბრალოდ, ალბათ ყველა ორივე მხარეს იქნება თავისი არგუმენტები, უნდა გადადგეს თუ არ გადადგეს პრეზიდენტი და ბატონო ამბობს ამაზე ხელისუფლება. ხელისუფლება არ ამბობს უარს. ხელისუფლება 9 აპრილის აქციამდე ცალსახად ამბობდა, რომ ის მზად არის დიალოგისთვის. ამაზე უარს ამბობს. ოპოზიცია ყოველდღე უპასუხისმგებლო და ამბობს, რომ არანაირ მოლაპარაკებას ის არწამო და არანაირ საკითხს არ მოლაპარაკება ხელისუფლებას, მხოლოდ მხოლოდ აქვს მას ერთი მოთხოვნა, რაც გვარგომარობს იმაში, რომ გადადგეს პირველი ჰოთელ კარტაჩო. გადადგომის თემაზე და თუნდაც გადმოდგას ხელისუფლება მას ნაბიჯიდა, თუნდაც ეს საკითხი იქნება შეტანილი დღეს. როგორ გესმით გადადგომის თემაზე საუბარი, მაშინ ეს უნდა მითხრათ. გადადგომას ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ განვიხილავთ. დანარჩენ ყველა საკითხზე ჩვენ მზად ვართ მათთან ვისაუბროთ. და ფიქრობთ თქვენ, რომ ოპოზიცია წამოვა და თუ არ წამოვა და დიალოგი არ შედგა ამ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ, როგორ განვითარდება პროცესი? მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციის ის ნაწილი, რომელსაც გააჩნია პასუხისგებლობა, გასაკვირველია ის წამოვა დიალოგზე, ვინაიდან ადამიანებს, ვისაც ახელდებს საზოგადოების აზრი, საზოგადოების ბედი ვალდებულია და პასუხისგებლობა უნდა ქონდეთ მათ ამდენი, რომ ის წამოვიდეს პრეზიდენტის დიალოგზე. არაძლებს მათ ამ ეტაპზე ამ საშუალებას, მაგრამ მოვადრო, როდესაც ჩვენ აუცილებლად დავხვდებით მოლაპარაკების მაგიდას. ხალხს, რომელიც დღეს ქუჩაშია გამოსული, თვლის თუ არა ხელისუფლება ცალკე სუბიექტად, რომელსაც უნდა ელაპარაკოს ხელისუფლება? როგორ არ თვლის ხელისუფლებას? ნებისმიერი ადამიანის პროტესტი, ნებისმიერი ადამიანის მოსაზრება ვალდებულებას გახლავთ ჩვენი, რომ გავითვალისწინოთ და ანგარიში გაუწიოთ, რას ნიშნავს თვლის თუ არა? ამ შემთხვევაში ალბათ უპრიანი იქნებოდა პრეზიდენტი გამოსულიყო ხალხთან მისულიყო უბრალოდ. არა, ეს არ არის გადამწყვეტი ხალხთან იმასაში მივა თუ არა. ხალხს ყოველდღე ლაპარაკება პრეზიდენტი, ყოველდღე ხვდება ტელეეკრანები და გასაგებია და არც მოგისება იქნება. ნახო, დაველოდოთ მოვლენებს. კარგი ხარ.
Მე მინდა გითხრათ რომ ტემპერატურა საკმაოდ მაღალია, ასე რომ სიცივეს ვერ გრძნობთ. ესე იგი მე ვფიქრობ რომ უკვე ეს თამაში უახლოვდება ფინიშს მიხეილ სააკაშვილის მხრიდან მაგ მემხედველობაში და ეს ამ თამაში წაგებული რჩება. ის მთელი მისი მოღვაწეობის განმავლობაში ეთამაშება ქართულ ხალხს. ის არასდროს არ იყო გულწრფელი ქართულ ხალხთან მიმართებაში და ცდილობდა მოსვლის დღიდან დღემდე პიარით ემართა ქვეყანა და რა სავალელო შედეგები მივიღეთ ძალიან კარგად ხედავთ. ეკონომიკის პიარის მართვა, ტერიტორიების პიარით აღდგენა, სასამართლო პიარით, ეს შეუძლებელი იყო ბუნებრივი ეს ყველაფერი და მოვიდა ის დრო, როდესაც ეს ყველაფერი დაიმსხვრა. მიხეილ სააკაშვილის ეს პოლიტიკა დაიმსხვრა სახელმწიფო მართვის და დადგა ის დრო, როდესაც მიხეილ სააკაშვილს აქ ერთადერთი გამოსავალი. ეს არის მისი გადადგომა დაკავებული თანამდებობიდან. მაგრამ იგი არ ფიქრობს წასვლას არსა და ამას ყოველდღიურად სულ უფრო და უფრო მეტად ამტკიცებს. ისიც რა არის, აი ხშირი გაიჟღერა უკვე ასეთა შეფასებებმა, რომელსაც მე ვეთანხმები ამ თქვენ შეკითხვაზე. Თუ ის არ ფიქრობ წასვლაზე, ეს შეკითხვა სხვას ეკუთვნის. ეს ექსპერტებს ეკუთვნის, რომლებიც კარგად ერკვევიან ადამიანის ფსიქიკაში. როდესაც ადამიანი არაადეკვატურია და ის არის პრეზიდენტი და ის ვერ გრძნობს, თუ რა ხდება ქვეყანაში, რა მდგომარეობა და როგორი დამოკიდებულება აქვს მასთან საკუთარ მოსახლეობას, როდესაც 200,000 ადამიანი ქუჩაში გამოდის და როდესაც ის ვინც არ გამოდის თანაუგრძნობს იმ ადამიანებს ვინც ქუჩაში გამოდის და ამას როდესაც პრეზიდენტი ვერ ხედავს, ვერ ამჩნევს და ის მაინც ძალაუფლებისათვის იბრძვის, მე ვფიქრობ ეს შეკითხვა სხვას ეკუთვნის. პრეზიდენტი ამბობს, რომ ეს არის დემოკრატიის ნიშანი, როდესაც ხალხი ქუჩაში გამოდის, თუმცა ხელისუფლება არაპირებს ძალადობით უპასუხოს აი ამ გამოსვლებს. ისინი აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას და მე მაინტერესებს უბრალოდ აი ეს კარვების გაშლა, ამ გადაწყვეტილების მიღება, იგივე საკნების ჩადგა. ეს ერთგვარი გამოწვევა ხომ არ არის ხელისუფლების? არა, ეს არ არის გამოწვევა, ეს არის პროტესტის ფორმა, რომელიც კონსტიტუციურ ჩარჩოებში ჯდება, რომელიც არის კანონის შესაბამისად. სააკაშვილი უბრალოდ ვერ აკეთებს, ვერ არბევს, იმიტომ რომ ის ქართულ ხალხს ვერ დაარბევს. ერთხელ სადამან 7 ნოემბერს, ერთხელ 4-ჯერ დააბია, არ დაერბია ქართული ხალხი. ის დღესაც არ პატიობს მას ქართული ხალხი, რაც მას 7 ნოემბერს ჩაიდინა. და მას გაყვება მთელი ცხოვრების განმავლობაში 7 ნოემბერი, ეს არის სამარცხვინო ლაქა საქართველოს უახლეს ისტორიაში, რომელიც არასდროს არ ამოიშლება. ასე რომ სააკაშვილი იმიტომ კი არ არბევს, რომ მას ამ შემთხვევაში არ უნდა, არამედ იმიტომ რომ მას უბრალოდ ეშინია და იცის, რომ დარბევის შემთხვევაში მისი შედეგი პოლიტიკური შეიძლება იყოს ის, რაც დაემართა
Rumenetis prezidents tavis drose anu man miigos Çaușescu, amito mas eşinia da amito araketebs amastore. Misi stili tviton moguaceobis da pasuxis gatsemis chven zalyan karga davinakhet 7 noyembris. Gaixsenet 7 noyemberi 4 jer iqo ert dges darbeva da 4-ve jer zalyan sastiki. Batonobezhan opozitsiis liderebis ganxadebebs tu gavitualisinebt romelis periodulats ketsdeboda parlamentis tsin dadgmul tribunaze gargoutsilat sheileba sheikna shtabejtileba iseti ro isini itsoven kide tskhelisuflebas ai moitsadet dagvarbeven aba rasi zamen iqoms gavsi ganxadebebi iqo da ikneb opozitsiis ცისთვის ეს ერთგვარი გამოსავალი ციყვეს რომ ბოლოს და ბოლოს სადღაც რაღაც დასრულდება და რაღაც რამდე მივა მაგრამ თუ სააკაშვილი მან განაცხადა რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინა რომ აღარ უნდა დაარბიოს შეცდომები გაიზიარა და აღარ დაარბიოს ის ხალხს რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს შემდგომი ნაბიჯი რა იქნება დღეს კარვებია ხვალ რა იქნება აი ცით რა არის შეკითხვა არის ძალიან საინტერესო ძალიან მნიშვნელოვანი ასე მინდა გითხრათ და მე ამ შეკითხვას ასეთ პასუხს გავცემდი ქუჩაში არის ხალხი გამოსული არა სეირის აყურებლად, არამედ მოტივირებული ხალხია გამოსული. ამიტომ პირადად მე, ხო, არ მაინტერესებს მიხეილ სააკაშვილი რას იზამს, ის დაარბევს თუ არ დაარბევს. მან თუ დაარბია, მისი ამბავი დამთავრებულია მეორე დღეს, თუ არ დაარბია, ამ შემთხვევაში შეიძლება ორი კვირის შემდეგ დამთავრდეს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ადამიანები მოტივირებულნი, რომლებიც ქუჩაში არიან გამოსული იმიტომ, რომ სახლში როდესაც მიდიან, მათ პრობლემა აქვს სახლში. ისინი პრობლემას უყურებენ თვალებში და ეს პრობლემა არის ან სამსახურიდან არის განთავისუფლებული, ან კრედიტია გაღებული და არა გასტუმრებული, იმიტომ რომ სამსახურიდანაა გაგდებული და არ მუშაობს. სამუშაო ადგილი არ არის, სასამართლოშია დაჩაგრული, ქონება არის წართმეული, სოციალურად მძიმე მდგომარეობაში, ანუ ის იმიტომ კი არ გამოსულა, რომ რაღაც მხოლოდ დადგეს იმისთვის, რომ იდგეს მიტინგზე. არამედ მას უნდა თავისი ამ აქციაში მონაწილეობის მიხედვით საკუთარი პრობლემა გადაჭრას. ამიტომ არის ამდენი ადამიანი გამოსული ქუჩაში და ამას მიხეილ სააკაშვილი ვერანაირად ვერ გამოასწორებს. უკვე გვიან არის, ძალიან გვიან არის, სწორედ დიდი სიამოვნებით. ეხლა მიშა ისეთი პრეზიდენტი რო იყოს, რომ ამ პრობლემას ერთი დღის განმავლობაში რაღაც ჯადოსნური ჯოხით და რაღაც ჯადოსნური ჯოხს მოიტან და დაექნებოდა და გამოასწორებდა კი ბატონო, მაგრამ ეს აღარ არის უკვე რა, არ არსებობს შანსი არ არის ამისა, რომ ამ პრობლემებს ის გამოასწორებს. მან ჩიხში შეიყვანა თავისი ქვეყანა, თავისი ხალხი და ამით თვითონ პოლიტიკურ ჩიხში იმყოფება. ამიტომ სრული სახელისუფლებო კრიზისია მინდა გითხრათ რა დღეს ქვეყანაში და ერთადერთი გამოსავალი სწორედ ამიტომ არის მიხეილ სააკაშვილის გადადგომა. შეუძლებელია რომ რუსეთთან ომის მოგებაზე ფიქრობდე პიარით დღენახევრის განმავლობაში და ეგ ჩაქონდეს, ესე იგი წითელი ხალიჩები, რომ განცხადება გააკეთო იქიდან, რომ შენ ტერიტორიები დაიბრუნე. რაზეა საუბარი, როდესაც ამ დაკარგულ ტერიტორიებს კიდევ დაემატა ტერიტორიები და უამრავი ათიათასობით ადამიანი. ეკონომიკურ პოლიტიკას შევხედოთ რა, გავყიდეთ ეს რაც გვაქვს ჩვენი მიწა, წყალი, ყველაფერი გავყიდეთ, დაუსაქმებელია ხო? პრობლემები, ხო? ეს საფუძველია რა, იმისა, ეს ხალხი რო ქუჩაში დგას რა. გასაგებია. და ბოლო ნაბიჯი რა იქნება, თუ ამანაც არ გამოიღო შედეგი და არ გადადგა სააკაშვილი? არა, მე მაშინ ისა დაგისვამ თქვი შეკითხვას რა, რატომ არ უნდა გამოიღო შედეგი? არ ვიცი, მე ვერ გეტყვი. მაშინ მე გაგცემთ პასუხს რა. შემდეგი ნაბიჯები იქნება, რომ საპროტესტო კერები გაიზრდება თბილისში. პიკეტირება მოხდება კანცელარიის შენობასთან, სხვა სახელმწიფო დაწესებულებებთან, ისევე როგორც ორი დღე არის ბლოკირებული არის რეზიდენცია და კაციშვილი შიგნით არ არის და არ მუშაობს, პარლამენტში არავინ არ დადის და არ მუშაობს, იგივე დაემართება კანცელარიას და ის ადამიანები, რომლებიც ამ რეჟიმის მონაწილეები არიან მიხეილ სააკაშვილის, იქნებიან ბლოკირებული და ბუნებრივია გახდება ბოლოს იძულებული მიხეილ სააკაშვილი რომ გადადგეს. ორი ვარიანტი არსებობს. ეს ხათაშორის ბრიტანეთის ელჩმაც განაცხადა, ყოფილმა ბრიტანეთის ელჩმა საქართველოში. ერთი ვარიანტია მიხეილ სააკაშვილი უნდა გადადგეს, მეორე ვარიანტია ისე მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი მოსახლეობა უნდა დაარბიოს. აირჩიოს, მე ურჩევ მას რომ გადადგეს, ვინაიდან დარბევის შემთხვევაში მას სულ სხვა შედეგები ელოდება, ვინემ ეს წარმოუდგენია ნებისმიერ მის გუნდის წევრს. კარგი, მადლობა. მოთვით პატარა კერე დიდი მოთ. ერთი წუთი ბიჭო. ის
Thank you.
Karovi da saknemiş emçine var ali problema. Namdena ta tarşı emçine sakutari halkiz gant kubaz da protest. İmdena tu prodam zimde bak o kanaş şu bitare bayım itomram. Fakat sa celi tad nakhvriz gant maulo başı ekstir gamo vida. Asi ata su bit adam yani kucaşı. Esim bas nişna usrom a kide u gamo. Es nişna usrom politikore krize si kide u program avde bakom. Sul proda u prometi adam yani braz deba. Sul prometi adu proda u pro izde deba protest. Amitom fikroprom Kan muhtu ise erta derti şansı yarış rejimi sula. Sıkışım tıkavaşı. Es krizisi ki de o program aldı mı? Erta derti gzagu akus. Çoğun, narom çoğun isim şudu tuna vajobot. Çoğun isim şudu, çoğun isim tıkisit. Buna vajobot. İse el odeba çoğun gaj şets Tomas. Ta çoğun am şets Tomas arda uşob tırat kma ond. Kolşam tıkavaşı aran ayri sapudzoli aragokus. Sıkha gorat vipikrot. Tremde საოცრად იქცევა ხალხი თბილისში და რესურსი ქვეყანაში არის კიდევ უფრო გაცილებით უფრო დიდი ჩვენ ჯერ რეგიონებში არ წავსულვართ. აა ნახოთ ამის შესახებ იქნება გადაწყვეტა მიღებული მე ვფიქრობ რომ აა დღეს და ხვალ რეგიონებში გასვლას აზრი არ აქვს უბრალოდ იმიტომ რომ აღდგომის წინ ხალხი ისედაც მიდის ანუ ზავნილი ისედაც წავა რეგიონებში თბილისელების თბილისელებისგან და უკვე როდესაც ეს დღესასწაულები გადავიდეს იმის შემდეგ შეიძლება ვიცით თუ თბილისის ხმარ ეყოფა და იმ ადამიანებისთვის თბილისში თავისით ჩამოვიდა მაშინ ჩვენ მთელ საქართველოსთან გავაგონებთ ერთსა და იმავე ხმას ერთ სიტყვას წადი ის თამაში ვინც აპარიზია ის რომ არსენალს წინააღმდეგ ასრული ოპერაცია მოიპოვა Okay.
ჩვენ საუბრეთ და ცუსუფრებს მაგ გვითხრეს რომ თქვენი ერთ-ერთი წევრი შეეხო თავდაპირველად